რომელმა არის ის რომ მაგ მიგრანტების შენობები, ქუჩები უკვე უცხოელების ქუჩები არსებობს ქალაქში და ბორდელებით რო არის სავსე გარყვნების ბუნაგები რო არის რომელმა არის ეგ რომელმა არის ის კიდე ის რომ სწორედ იმ ბუნაგებში სწორედ ქართველი გოგო-ბიჭები არის სექს მომსახურე პერსონალი რომელმა არის ეს იცის ყველამ ჩემო ძმებო ყველამ იცის ეგ მაგრამ იმდენად დაცემულია ჩვენი ზნეობრივი მდგომარეობა ქართველი ერის იმდენად დაცემულია რა მერე რა ადამიანი აი მიმტკიცებდა ყოველგვარი მის გარეშე გეუნებით კაცო რაღაც მონაყოლს კი არა მიმტკიცებდა ერთი სტუმრად ვიყავი და სხვათა შორის კარგი ურთიერთობაც მქონდა თავისთავად მიმტკიცებდა რომ რა უჭირსო კაცო კაზინოები თუ იქნებიანო ჩვენი შვილები ხო არ ივლიან იქო სხვები ივლიან რა უჭირს მერეო ხაბის კლუბებში სხვები ივლიან კაცი მიმტკიცებდა მთელი სერიოზულობით ადამიანი უბრალოდ რიგითი პუსტა ადამიანი კი არ აკეთებს მაგას გარკვეული გავლენა გარკვეული სიტყვის თქვის შესაძლებლობა აქვს საზოგადოებაში სამწუხაროდ ამ რეალობაში ვცხოვრობ ჩვენი ზნეობა გადაგვარებულია ქალი რომელიც ღლიცინებს საკუთარი შვილის სიკვდილზე ეს ჩვეულებრივი მოვლენა უკვე ჩვენთან როდესაც შვილ ბავშვთან მკვლელობაზე ლაპარაკობ დღეს საზოგადოებაში დააკვირდით სახეებს ხალხის სახეებს შუშის თვალებით გიყურებენ იმიტომ რომ იცი ის რომ მასზე ლაპარაკობ მაგრამ თან არ გეუბნება კიდე და მადლობელი უნდა დარჩე რომ არ გეუბნება რომ შენ საქმეს მიხედეო რა ამას რო არ მეუბნება მე უნდა ვიყო მადლობელი და მარტო ამ სიტყვითაც თუ შემოიფარგლა ორმაგად მადლობელი უნდა ვიყო დაჟე სანთლები უნდა თუ რო გადარჩი მე რო გადავრჩი მე რო უთხარი რომ შვილი რატომ ხოცავს საკუთარ შვილს რო ჩეხავ ნაწილებად არც ვერც ცხონდები შენ კაცო რა და ვერც გამართლდები ესეთი დამოკიდებულებით ღმერთის წინაშე და როდესაც თან ეკლესიაში დაადიხარ ფარისევლობის ზედიტში ხარ მით უმეტეს ეს უთხარი დამთავრდა უკვე კაცო უკვე ანაფორიანი ვარ აბუზგული ვარ ჭუჭყიანი ვარ ყველაფერი ეპითეტი მაქვს უკვე მოწებებული დელი სიყვარულზე უნდა ქადაგებდეს დელი უნდა მარტო ერთიანობას და სიყვარულს და უნდა ქადაგებდეს რომ ქრისტეს სიყვარული ეგრევე კაცო ეგრევე მოგაყოლებენ მერე დაგაბრალებენ იქით კიდე ისეთ რაღაცებს დაგაბრალებენ რომელთა სიტყვის მნიშვნელობა არ იცოდეს შეიძლება ამ საზოგადოებაში ვცხოვრობთ ჩვენ აი რამე რაც ხდება ჩვენ თავს ვთქვათ ამდენი მიგრანტები ამდენი კაზინოები ამდენი ბორდელები ამდენი ნარკოტიკები ეს შემთხვევით კი არ არის და ეს რამეს როგორ მინდა იცი ვთქვათ გამონათქვამი არსებობს და პარალელი მინდა გავაკეთო პროპაგანდაო ხალხს იდიოტებად აქცევსო არა გენაცვალე პროპაგანდა იდიოტებზეა გათვლილიო აი ეს რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში ეს გამოიწვევს ჩვენს გადაგვარებას არა გენაცვალე გადაგვარებულები რო ვართ იმიტომ ხდება ეს ჩვენ ქვეყანაში როდესაც ნარკოტიკებზე ხმას ვიღებ მე ამას რო ყვები ბიჭებო მე რაღაც ვარაუდებს კი ვლაპარაკო ჩემი ცხოვრების მაგალითებს მოგიყვებით კაცო ოღონდ კონკრეტიკის გარეშე ვამბობ ნარკოტიკებზე რო ხმას ვიღებ და როდესაც ვამბობ რომ ამდენი ნარკოტიკით გამოთაყვანდა ახალგაზრდობა იცი ვინები მლანძღავენ ვისაც ოჯახში ყავს პლანაკეში და გამწარებული აქვს ცხოვრება მისი პლანაკეშობით ის ვერ მიტან კაცო ის მლანძღავს წარმოგიდგენია მის უბედურებაზე რო ხას უსვამ და როდესაც ვლაპარაკობ ბორდელებზე გაგიყვნა ახალგაზრდობა ვინ მლანძღავს
ძმებო, იცით? ბოზი რო ყავს გოგოები. გაბოზებული რო არის გოგოები, იმათი მშობლები მლანძღავენ, კაცო. რამე რაღაცა ის კი არ ხდება, მეგობრებო, რაღაც უცნაური ამ ქვეყანაში და ვაიმე დედა დაიღუპება ქვეყანა რო არის დაღუპვის გზაზე, იმიტოა ბიჭო ამდენი მიგრანტი. აბა ერთი ჩადიახა და ეს მიგრანტების ეს ტალღა იმ ერებში და იმ ქვეყნებში მოაწყოს ვინმე, რომელსაც რელიგიისადმი პატივისცემა აქვთ. კიდე მუსლიმანური რელიგია იყოს, რომელი რელიგიაც აქ ხო თვითონ ერთს პატივისცემა რო აქვს. მიდი აბა მოუწყე ბორდელები. მიდი თურქეთში, ირანში ბორდელები მოაწყე ქუჩაში და ადგილობრივი გოგოები ყავდეს მეძავებად. ვინმე წარმოუდგენია ეგი? საუდის არაბეთში, პაკისტანში, სირიაში. ვინმე ეს წარმოუდგენია, რატო? იმიტომ რომ იმ საზოგადოებაში თავმოყარეობა მაღალი. ის საზოგადოება არ დაგითმობს შენ მაგას, არ გაგიტარებს შენ მაგას, რომ მისი შვილი მეძამად ყავდეს და სექს მუშაკად იყენებდნენ მისივე სახლში. ამას არ გაგიტარებენ. ჩვენთან რატო ხდება? იმიტომ რომ ჩვენ ხალხს ეს უნდა უმრავლესობას. სინამდვილეში მოთხოვნა, კაცო, დააკვირდით, რომელი ქორწილების დიდი ზეიმები იყო, დიდი პომპეზურობით და ვაიმე კომენტარებით. სიძერო ყავთ, მაგალითად შავკანიანიდან ინდოელი. მე კაცო, პრობლემა კი არ მაქვს, ვისაც ვის შეუყვარდება, იმას დაქორწინდეს. ერთმა ყველა კარგად ამყოფოს, მაგრამ დააკვირდით კომენტარებს. როგორ შენატრიან ყველაფერ ამას, ქართველი გოგონები, ქართველი კაცები, ქართველი ქალები. დააკვირდით, მეგობრებო. საზოგადოება ჩვენი გადაგვარებულია, კაცო, იმიტოა ეს შედეგი დადებული. უარესი მოხდება კიდე ერთადერთი შანსი რომ გადარჩეს ჩვენი ქვეყანა. არის ის, რომ აი ის ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა, ქართულად მოლაპარაკე საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც იბრძვის. აი ეს ნაწილი თუ კი იქნება ორგანიზებული და მოდი ახლა ამ ნაწილის რაოდენობაზე ვილაპარაკოთ. შეხედეთ, რა ხდება ქვეყანაში, აი საზოგადოება რისთვის არის მზად. შვილებს უბახებდნენ უცხოელები, უნარკომანებდნენ, აი ნარკოტიკები რო შემოაქვთ უცხოელებს, ვის შვილების ანარკომანებენ? ჩვენ შვილებს. ბორდელები რო აქვთ, ქართველებო, ვის შვილებს აბახებენ იქ, ჩვენ შვილებს. თითოეული ჩვენთაგანი შვილებია, ეს ქართველი რო არის, ჩვენი შვილებია. და ნახეთ ხმის აუღები რამდენია. იწევს კაცო, ჩვენ თვითონაც ვყიდით. ვაქირავეთ. ვინებს უცხოელებზე, კაცო, ისვინი უფრო მეც გვიხდიანო. და შეხედეთ აი, ისე ამ თემას რო ვეხები ხოლმე, აი ემოციების გარეშე ვერ ვლაპარაკობ და შედობას ვითხოვ საზოგადოებიდან. რამდენი არის ის ადამიანი, რომელიც აპროტესტებს? აი 20 სექტემბერს აქცია გვაქვს დაგეგმილი. სრულწლოვანი ჩვენი ხვარი დაახლოებით 2 მილიონი ადამიანი. დაახლოებით, რომელიც არჩევნებში რომ მიდის, ეგ რო ფიქსირდება საქართველოში რო არის. 5% არის 100,000 ადამიანი. ვინმეს გჯერათ, ჩემო ძვირფასებო, რომ 100,000 კაცი გამოვა 20 სექტემბერს? არა. ყველა ვიცით რომ არ იქნება ეგრე. ანუ ზუსტად ვიცით ყველამ, რომ ასე დაცემული, გაბახებული ერია. პატივ აყრილი ერი ვარ ჩვენ დღეს. და 5%-იც კი არ არის საქართველოში, რომ ეს აწუხებდეს, კაცო. 5%-იც არ არის ეს, რომ აწუხებდეს. უფრო მეტიც. უმრავლესობა კაცო ამაზე ფულს აკეთებს. ფულს აკეთებს ხალხი.
ტიპები, ჩვენ სიუგლე მაცხოვრებლები. ზოგი ხელისუფლება არის, ზოგი ხელისუფლებასთან შეზრდილი ადამიანები. და რა ვიცი, ზოგი თვითონ აქირავებენ მინებს უცხოელებზე. ზოგი ტენდერებს იგებს ხელისუფლებასთან შეზრდილი როა და ტაშს უკრავს. რავი რა. 5%-ია ბევრი ასეთი. მაგრამ ხმის ამომღები თუ იქნა 2% ნახევარი 50,000 კაცი. ჩვენ ხო ვიცით ყველამ, რომ ეს იქნება ჩვენი სულის ზეიმი. ჩვენ 20 სექტემბერს 50,000 კაცი რომ დავინახოთ რუსთაველზე, როგორ გავბედნიერდებით თითოეული ჩვენთაგანი. 50,000-იანი ჯარისკაცი ყავსო საქართველოსო, ყველას გაგვიხარდება. რეალობა ეს არის. ეს არის რეალობა და მაგრამ იცით რა არის ჩემო ძმებო? ზუსტად ამ დროს ღირს ბრძოლა. როდესაც იცი რომ შენახარ ის ჯარისკაცი, რომელიც ზვირფასია შენი სამშობლოსთვის, ერთი კაციც კი აი ეს ზუსტად ამ დროს ღირს ბრძოლა. როდესაც ტერი მრავალრიცხოვანია, მაგრამ ფინანსურათაც აი შედარება არ შეიძლება ჩვენი ფინანსები და მტრის ფინანსები. ძალა, შეიარაღება, რაოდენობა, მტრის ფლანგზე რო ბევრად მეტია, მაგრამ შენს გვერდით მაინც რო დგება ვიღაცა გაბედნიერებს უკვე იცი, იმიტომ რომ როგორც შენ იცი, რაზე მიდიხარ, მანაც შენსავით იცის, რაზე მოდის.